სოფლიოში უამრავი საფეხბურთო კლუბია. ზოგიერთი მათგანის შესახებ შეიძლება ვიცოდეთ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ტიტულოვანია ან განსაკუთრებული სათამაშო სტილით გამოირჩევა, არამედ იმიტომ, რომ ყავთ გულშემატკივრების არმია, რომლებიც სტადიონზე საოცარ საფეხბურთო გარემოს ქმნიან. სრული სიგიჟე! ფეხბურთი მიყვარს ბავშვობიდან და სულ უყურებდი ჩემპიონთა ლიგას, ჩემპიონატებს და ასე შემდეგ. ფანკლუბში მივედი 2013 წლის 30 ოქტომბერს, როცა გუნდი ქვედა ლიგაში თამაშობდა და ეთამაშებოდა თასზე გორის დილას. ქუჩაში გაკრული აფიშებით გავიგე ამის შესახებ და ნუ იქ ისეთი ატმოსფერო დამხვდა, როგორც წარმოვიდგენდი. გავიგე ინფორმაციები დინამოზე, ფანკლუბზე, როდის იყო შემდეგი თამაში და ასე აქტიურად უკვე მეორე წასვლას მესამე მოყვა და ნელ-ნელა ჩავეპე ფანკლუბის თემებში. პირველი თამაში, როგორც მე მახსოვს, იყო 2011 წლის 17 აგვისტო მერცხალთან თასის თამაში. პირველი ლიგაში გამოდიოდა ბათუმის დინამო, ხარაგაულში წავედით, რამოდენიმე ადამიანი, 20 ადამიანი ძლივს მოვაგროვეთ ხოვნით მეგობრები, მაგრამ მაინც მოახერხეთ. კულტურა ჩვენთან შემოდის ახალად, ახლა იდგამს, შეიძლება ითქვას ფეხს და ვფიქრობ, რომ გვაქვს ძალიან დიდი პერსპექტივა. რა თქმა უნდა, ფანკულტურის და ზოგადად გულშემატკივრობის კულტურა მოდის იქედან, როცა იდება შედეგი. ბევრი ენერგია, დრო და ფული დაუხარჯეთ ამ ყველაფერში, რომ ყველა თამაში იყოს სანახაობრივი. ბევრი უკვე გბაძავს. ძალიან ძნელი იყო ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რომ ხშირად იყო ხოლმე აი ბოთლების სროლები, გინება ფეხბურთელზე, ეს ყოველად მიუღებელია. ის ფაქტი, რომ სპორტი ფიჭებისა და ფეხბურთი მითუმეტეს, ნამდვილად არ ვეთანხმები მაგას, იმიტომ რომ გოგოებიც აქტიურად უნდა იყვნენ ამ სფეროში, ვისაც უყვარს რა თქმა უნდა ფეხბურთი ჩაბმული. ჩვენ ვართ ფანკლუბი, რომელიც ნერგავთ უბრალოდ ისეთ კულტურას, ისეთ ფან კულტურას ბათუმში, რომელიც ხიბლავს ნებისმიერი ასაკის ადამიანს. ჩვენთან დგებიან პატარებიც, დიდებიც, მოხუცებიც, ქალები, ბავშვებიც და ყველას უხარია და თქვენას აკვირდებით ალბათ მატჩიდან მატჩამდე, როგორ მატულობს ეს ნაკადი. ბათუმის გულშემატკივარი ნამდვილად არასდროს არ აკლდა, უბრალოდ ჰქონდა ცუდი პერიოდი, როცა გუნდი უმაღლესიდან გავარდა, სტადიონი დაანგრიეს და ხალხს მივიწყებული ჰქონდა უბრალოდ ფეხბურთი და ჩვენ ვფიქრობ, რომ ამით გავახსენეთ. ძირითადად მაინც ვიტყოდი, რომ საქართველოს ამ მომენტისათვის ესეთი ორგანიზებული გულშემატკივრობა აქვს თბილისის დინამოს, ქუთაისის ტორპედოს და ბათუმის დინამოს და არსებობს, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ქართული სპორტის კომაგები, რომლებიც ჩემი აზრით ძალიან დიდ როლს თამაშობენ საქართველოს ფანკულტურის განვითარების. ამ დღესდღეობით ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა და ვერ წარმომიდგენია დინამო თამაშობდეს და მე სახლში ვიყო. ანუ გამომნახავ ყოველთვის ერთ კვირაში ერთი დღე იმისთვის, რომ ის ჩემ თავს დაუთმო და დინამოს მიუძღვნა და თითქმის ყველა თამაშზე დავდივარ გასვლებსაც. ყველაფერი მიდის იმისკენ, როცა იქნება ეს ჩვენი დიდი სტადიონი აშენებული, მანდ შევალთ უკვე აი დიდი არმიით გავაოცებ თელ ქვეყანას კი არა, თელ დედამიწა საფეხბურთო ილაპარაკებს ჩვენზე. ასე ვთლიმე და დარწმუნებული ვარ ამაში და ამისკენ მივდივარ პრინციპში. გამოვარჩიოთ ორი საკითხი, ანუ არის დასწრება და არის გულშემატკივრობა. ბოლო საშინაო თამაში ჩვენი იყო აი წინ გადადგმული ნაბიჯი დასწრებიდან გულშემატკივრობამდე. ვაჟღერებთ ხოლმე იმ ყველაზე მტკივნეულ საკითხებს ჩვენი ტრიბუნიდან თამაშის განმავლობაში ერთჯერ ან ორჯერ მაინც, თქვათ იგივე აფხაზეთი საქართველოა ან სამაჩაბლო საქართველოა. მინდა გულშემატკივრების შესახებ კითხო. როგორ მოგცავს ბაცილონი?
ფეხბურთა გარემო როგორია? ბათუმში ბათუმის დინამოს გულშემატკივრებზე ისაუბრა. აღსავანებული ვარ, ეს გულშემატკივრა რო არ იყოს ჩვენ, ჩვენთვის მე-12 მოთამაშია და ძალიან დიდ მადლობას ვთქვით თითოეულ გულშემატკივარს. ისინი გვაფასებენ და ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის ის იმათი გული გავახაროთ. მადლობა ამ გულშემატკივარს. თქვენ თვითონ შეხედავთ და ნახავთ რა ატმოსფეროც არის და რავი მადლობა მინდა გადაუხადოთ თითეულს, ესე რომ გვიდგანან გვერდში. დაჭერაში ესე თუ უყვარდა და ესეთი დიდი სიხარულის მომტანი თუ იყო ფეხბურთი, მე კიდევ ერთხელ დავწუნდი რომ ეს ესეა მართლაც. ეს ერთი და განსაკუთრებით მე პირატებს მადლობას უხდი, იმიტომ რომ მათი მხარდაჭერა ყველგან აბსოლუტურად ისმის. თამაშდეთ, დადიან თამაშებს როგორც გასვლით საშინაო, გარდა ამისა ვარჯიშებზეც ხშირად ესწრებიან და ეს არის ძალიან დიდი სტიმული ფეხბურთელებისთვის. კიდევ ერთხელ მადლობას უხდი მათ. ეს მათი მოგებაა, მათი გამარჯვებაა. ეს არის დინამოს ოფიციალური ფანკლუბი, რომელიც გამოირჩევა სიმრავლით, ერთგულებითა და თავგანწირით. რასოს თავტოვე, უკავ ჩვენს გულშია დინამო ბათუმი.